Ახლა კეთი დოლიძე შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში. კეთი, მოგესალმებით. Დიდი მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. Თქვენი შეფასება ტრადიციულად ყოველთვის საინტერესოა. Მოდით აი გადავიდეთ პირდაპირ იმ თემაზე, რომელიც ახლა ალბათ ყველაზე მეტად აწუხებს ჩვენ საზოგადოებას. Ჩვენ გვაქვს ევროპული პერსპექტივა, ანუ გვითხრეს რომ ევროკავშირის კარი ღია საქართველოსთვის და გვაქვს კონკრეტული გეგმა თუ როგორ უნდა მივიდეთ ამ კანდიდატის სტატუსამდე, მაგრამ უცნაურობა ის არის რომ აი ნაწილი პოლიტიკოსების რომლებიც ამბობენ რომ იბრძვიან ევროპული მომავლისთვის უარსაცხადებენ იმაზე რომ შეასრულონ ის 12 პუნქტი რომელიც დავალებული აქვს ჩვენ პოლიტიკურ სპექტრს ევროპისგან. Როგორ შეაფასებთ ოპოზიციის ამ ქცევას? Რაიმე ახსნა აქვს ამას? იცით რა, ქართველებს აქვთ ერთი არაჩვეულებრივი ანდაზა. Კარგი რა მჭირდეს, მიკვირდეს, ავი რა საკვირველია. ყოველთვის რატო გამოვირჩევით? ყოველთვის ამდენი მოღალატის რაოდენობით. Როდესაც ქვეყნის ბედი დგას, აი რაღაცნაირად წყდება ქვეყნის ბედი, აი მაშინ რატო ყავს ამდენი მოღალატე შიგ საქართველოში? Მე პირადად ამას ვაბრალებ ევროპის გარკვეულ სტრუქტურებს, ალბათ ამერიკასაც. Როდესაც 2012 წელს, მაშინ როდესაც ოცნებამ გაიმარჯვა, ჩემთვის შოკის მომგვრელი იყო ის ამბავი, მართალი რომ გითხრათ, დარველოდი არაფრით, რომ მეორე საპირწონე ძალად დარჩებოდა ნაციონალური მოძრაობა, რომელიც ნებისმიერ წესიერ ქვეყანაში უნდა აკრძალულიყო. Აი იმ უბედურების გამო, რაც იმათ დამართეს 9 წლის მანძილზე საქართველოს. Და ისინი დატოვა ევროპამ თუ ვინ სტრუქტურებმა და თქვენ ჩემზე კარგად იცით, დატოვეს საპირწონე ძალად ქართული ოცნების. Ეს არისო საქართველოს გადაწყვეტილება. Ეს არისო საქართველოს 90%-ის მოსახლეობის გადაწყვეტილება. Იმიტომ რომ მე, რომელმაც დაახლოებით 600 სოფელი შემოვიარე, მე ვერც წარმოვიდგენდი 2012 წელს, რომ ეს მტარვალები ისევ დარჩებოდნენ. 4, 5, 23 წელი იყვნენ წყნარად ჩაჩუმებულები და მერე გამაგრდნენ, ისევ ამოიღეს ხმა და ვინ ამ უზნეო დამნაშავეებმა? Ესენი როგორ შეიძლება საერთოდ ქვეყანაში რამე ძალას წარმოადგენ? Მაგრამ ამ შემთხვევაში ბრალდებები, რომლებიც გვესმის მაგალითად საქართველოს ხელისუფლების მისაბართი, თუნდაც ევროპარლამენტიდან, ნაწილს ჩვენ ვისმენთ აქ საქართველოში სწორედ მათი მოკავშირე ნაციონალური მოძრაობისგან. Ამ პროცესში როგორ თქმა უნდა, როგორ წარმოგიდგენიათ გამოსავალს? Არა, მე მაგალითად ვიცი, რომ იმ ევროსტრუქტურებში ძალიან ბევრია, ვისაც აჭმევდა და ასმევდა ნაციონალური მოძრაობა. Მორჩა და გათავა, სულ არ მერიდება ამის თქმის. Და ევროკავშირის შიდა სტრუქტურები იქ რა კორუფცია არ არის? ის რა ასეთი განათებული და გაბრწყინებული იმითი, რა ქვია, პატიოსნებით არის თუ რა? Tu mi ar vici, ar copiluar Europa și ar vici ti krahdeba, rogor gadadian, gadmodian, da ranișnit, gadian, da ga... ისინი რა ქვია, ყოფილი პრეზიდენტები უკაცრავად ამ სიტყვისთვის რას უქეკავენ იმათ წარსულში რა? Აი ასეთი ბატკნები არიან და გასხივოსნებულები? იცით რა, მე ნურავი ნუმასწავლის ევროპულობას თავის შეგნებით, თავისი მრწამსით, თავისი იმით. Არა, მე არავარ ევროპელი კი არა, შეგნებით ევროპული ღირებულებების მატარებელი ვარ. Მე და ჩემნაირი ადამიანები და ბევრი, მაგრამ მე ვარ ქართველი, მე ვცხოვრობ კავკასიაში, ვარ კავკასიელი, მე ვარ ევროაზიელიც, მე ვარ კავკასიელიც და სულ არ ვიბრაგუნებ გულში ხელს, რომ ევროპის შუაგულში ვარ დაბადებული. Არა ვარ, იმიტომ რომ ჩემი წარსული არის ბიზანტიური წარსული, ჩემი წარსული არის ჩემი წარსული არის კოლხეთი, ჩემი წარსული არის ბიზანტია, ჩემი წარსული არის დაკავშირებული საბერძნეთთან, თუ გნებავთ ესეც. და რას ნიშნავს ეს, რომ მე გაუთავებლად უნდა ვიღაცას მოსაწონი გავხდე? Და ეს არის, ჩვენ ვიცით ევროკავშირის სტრუქტურები, რომლებიც ისეთივე კორუმპირებული არიან, ზოგიერთები რა თქმა უნდა, როგორც ყველა ქვეყანაში, ყველა სახელმწიფოში. Არ გარდა, ხარა იტალიაშია
Tavari moțodeba, romelic, ჩვენ დღეს გვესმის ბრიუსელიდან, ეს არის ის, რომ აუცილებელია დეპოლარიზაცია. Აკლაპარაკია თანამშრომლობაზე, მათ შორის იმ ძალასთან, რომელსაც თქვენ სულ ცოტა ხნის წინ დამნაშავეები უწოდეთ. Ხო, აი, როგორი რეაქცია გაქვთ აი ამ მოწოდებას? Მე არ მინდა, აი, სულ რომ თელმა ევროპამ და ყველამ ერთად მომიწოდოს, მე ნაციონალებს, მე პირადად, ქეთი დოლიძე, ვერ და არ შევურიგდები. Გამორიცხულია იმათან შერიგება, იცით რატო? Იმიტომ რომ ისინი ზუსტად იგივეს გააკეთებენ, რასაც აკეთებდნენ ის 9 წელიწადი. Მე რა, მაგათ რა ვაპატიო გირგვლიანი? მოინანი ეს? Არა. Მე რა ვაპატიო მაგათ რობაქიძე? Მე რა ვაპატიო მაგათ 300.000 პრობაციონერი და ამდენი გამწარებული ხალხი, რომელი რამე ერთი უნდა ვაპატიო? Მე მაინტერესებს ამდენი სიავის ჩამდენი პარტია, რატო დატოვა ევრო სტრუქტურებმა საპირწონე ძალა თეთრ ქართული ოცნების. Მაგრამ ეს მოსახლეობის არჩევანიც არის, ქალბატონო ქეთი, როდესაც იღებენ კონკრეტულ პროცენტებს, ხო? Შესაბამისად ის არის ნომერ პირველი ოპოზიციური ძალა საქართველოს პარლამენტში. Ხო და ეგარი უბედურება, რომ ეგარი ნომერი პირველი ოპოზიციური ძალა, რომ საქართველომ ის ვერ მოახერხა და ევროსტრუქტურებიც უწყობენ ამაში ხელს, რომ ეგ იყოს ერთადერთი თავარი ძალა, ესია. Და არა იმიტომ, რომ ჩვენ მაგრამ ეხა თქვენ ამ განცხადებების გამო ის ადამიანები, ვისაც არ უყვარხართ, აუცილებლად ანტიდასავლელად შეგრაცხავენ. Რას ლაპარაკობ, მართლა? ანტიდასავლელობა კი არა, მე რომ მეგობრები მყავს დასავლეთში, ჩემო საყვარლებო და მეგობრებო, დაწყებული აც გარდაცვლილი პიტერ ბრუკისგან, დამთავრებული ედინბერგის ფესტივალის მესვეურებით, ვანესა რედგრეივებით, ესე იგი ჩემ სახელოვნებო სფეროში მე იმდენი მეგობარი მყავს, იმდენი, რომ ბარე მოიკითხონ რა, იმის მეოთხედი. Მე რა უნდა მოგახსენოთ, რომ მე ვარ ერთადერთი ქალი ამიერკავკასიაში, რომელსაც 98 წელს უკაცრავად ამპარტავნობისთვის მაქვს ამერიკის ძალიან დიდი ორგანიზაციისგან მიღებული მეოცე საუკუნის პლანეტის 100 გმირი ქალის წოდება. Ამ ასეულში ვარ შესული უკაცრავად ამპარტავნობისთვის. Ეს მე ამერიკელებმა მომანიჭეს და 95 წლიდან 18 წლამდე მიდიოდა გაცხრილვა 50.000 ორგანიზაციის, ქალთა ორგანიზაციის. აქედან დატოვეს 1000, 1000-დან 100. აი დამუშავების შემდეგ ისტორია რო შეისწავლეს და ჩვენი ქალთა ორგანიზაცია თეთრი მანდილი და მე პირადად მომანიჭეს 100 გმირი ქალის წოდება. ეხლა რა ვქნა? მოდით დავუბრუნდეთ, გასაგებია თქვენი არგუმენტი მათთვის, ვინც ახლა გაგაკრიტიკებდათ, მაგრამ მოდი დავუბრუნდეთ პროცესს. Როგორ წარმოგიდგენიათ? აი მაპატიეთ რა. აი ერთი წუთით მინდა რაღაც. Კი ბატონო. ერთი ძალიან უხეში რაღაც მინდა ვთქვა. Ai sular mai interesebs imat visats oponentebi tkuia imati azri. Ai ar mai interesebs aranairat. Arts magati boroteba, arts magati shuri, arts magati aghviraxsniloba. Eseni arian damnashaveebi, politikurits, adamianurits da qvelanairi. Morcha da katavda. Marto ის უბედურებები, რაც მაგათ დაატრიალეს, მე ნებისმიერ ევროპარლამენტარს შემიძლია დაუდგე წინ ქალბატონ დეგნანსაც. Და ვკითხო, აი ესენი ამაზე მოთხოვეს პასუხი? Აი ამათ ამაზე მოთხოვეს პასუხი? Მე ვინც არ უნდა იყოს კელი დეგნანი, სულ არ მაინტერესებს დღეს იმისი აზრი. Იმიტომ რომ ის მარცხნივ არის და საქართველოს მარჯვნივ. Მაგრამ ის არის ჩვენი სტრატეგიული პარტნიორის წარმომადგენელი, შესაბამისად ის ხომ მხოლოდ საკუთარ პოზიციებს არ ახმოვანებს, მაგრამ ხოდი პროცესებისა უბრალოდ თავისუფალი ადამიანი. გასაგებია. Მე ვარ რეჟისორი და მე მაქვს უფლება თქვა ვიღაცაზე ის, რასაც მე ვფიქრობ. Მე არც პოლიტიკოსი ვარ, არც პოლიტიკური პარტიის წევრი, არც არაფერი. ვარ თავისუფალი ადამიანი და იმიტომ რომ ვიღაცას არ ეწყინოს, მე იცით რა მახსენდება? Თუ არის ჩვენი სიძე იყო მაინც გრიბოედოვი და უკაცრავად რა, მოვიხსენიებ ჩვენ გრიბოედოვს სიძეს, მოვიყვან ციტატეს მის ენაზე.
Sul rogor შეიძლება ვიყოთ sul, што скажет княжна Марія Алексеевна? Ра ситквис княжна Марія Алексеевна. Ехла ме дегнанс ухуро, ро арасторат вер хедат, ро абсолютурат арасторат агиквамс ყველაფერს. Вис там тхобс экше. Аберти дамидждес ме пирдапир етерში და мелапаракос. Ме ригит мокалакес, кети долидзес, ромелсац миси кхвеқнидан миღებული მაქვს амхела ჯილდო და აღიარება. Аберти дамидждес Rasat mi-pasuhep, zogond pirda pireterši, ima svana hepne, nu mas savlian chkuas, nurcme, nurcem kvekanas, nurcem tavrobas, da e hvaruari, shetevan, am bidzina Ivani Shuze, romeli mečvenma megobarma, inis mia tasedi, gauketa, sakartvelos rats, gauketa, igive bidzina Ivani Shuma, ma interesebs es, ra sheteva, ra oligarki, ris oligarki. Vinari, tu când gomiat să acasă uș naclebi puliac, i copșor zonepși, ara uș naclebi puli. Deș zălian mare gamoaș carab deba. Amit om, me, am șent chovași. De razdros, da arazdros, arșeuric debi naționalur mătrăobas. Eș cemi? Erti, adamiani spiradi gadați potileba. Vis nașeuric de me. Herculizestu vis. Ასე მინდა გთხოვოთ, რომ შეაფასოთ აი ეს რამდენიმე საპროტესტო აქცია, რომელიც ნახეთ, დაღმავალი მუხტით, როდესაც საზოგადოებამ ხელისუფლებისადმი კრიტიკულად განწყობილმაც კი უარი უთხრა იმ ადამიანებს, ვინც მათ დახვდათ, ასე ვთქვათ, რუსთაველის გამძირზე. Და ჩვენ გვაქვს ასევე ანონსი სექტემბერში, მასობრივი პროტესტის, ხო ეს გიორგი ვაშაძისგან მოვისმენთ, რომ ის დაუმორჩილებლობას აანონსებს. Რა პერსპექტივა აქვს ქუჩის გამოსვლებს ზოგადად თქვენი აზრით? Ვერც ერთი დღეს არ არის საქართველოს მასობრივი გამოსვლების და აქციების მუხტი არ არის და მორჩა. Სა ერთი ბოლოდან რუსთაველის თეატრიდან იმამდე რა ქვია თავისუფლებდნენ ძლივს ავსებენ ამ იმას რა ქვია. Იარონ ეხლა და შეიკრიბონ რა შეკრება რა მუხტი. Ეხლა იცით რა მაგ ნაციონალური მოძრაობამ არ გაგოაბრაზოს თორე ერთი დაძახება და მთელი საქართველო გამოვა ოცნების კი არა, საქართველოს დასაცავად. Მაგათ მთელი უბედურება ისა, რომ ამათ არ უნდა ეს ნაციონალური მოძრაობა 2000 წელს უნდა აკრძალულიყო, როგორც მოვლენა, უნდა აკრძალულიყო. Ეს იყო დიდი დანაშაული სწორედ რო ევროპის სტრუქტურებიდან, ამერიკელებიდან, ვისგანაც გინდათ, ეს იყო დანაშაული. Არც ერთ პარტიას, ასეთ პარტიას, ასეთი დანაშაულებების ჩამდენს, რაც სტრასბურგმაც აღიარა, არც ერთ ქვეყანაში არ მოითმენდა არც ერთი ხელისუფლება. Ეხლა მე ვერ გავიგე, მერას მედავებიან. Ესენი დატოვეს, ვინც დატოვა თქვენ ძალიან კარგად იცით. Და მე იმათთან მაქვს პრეტენზია. Გასაგებია ქალბატონო კეთი, თუმცა ჩვენ გთხოვენ დეპოლარიზაციას, მათ შორის ჩვენ განცხადებებშიც, საზოგადოების წარმომადგენლების განცხადებებშიც იგულისხმება, რომ ეს რაღაცნაირი დაპირისპირების მუხტი მეტნაკლებად უნდა ჩაცხრეს. Დაპირისპირების მუხტი სანამ არსებობს დამნაშავე ნაციონალური მოძრაობა, ვერ ჩაქრება, ვერა, არ შეიძლება მაგათთან შერიგება. Prezidentul m-a uțodos, premierul ministru m-a uțodos, m-a gram. Rugor are ițit, erti, socialii surate, bat, conda, gake, te boli, Romeo, da, Giulietta, Pirvel, Corze, Nuxar, Vagratios, da, a esetit, a sa interesul este coro, roșeric de bian, socialii surate, și Romeo, da, Giulietta, sa ake, da, erti, o ceac, da, meore, cea moartă, de hăz, da, mere, isevi și ușulem, de nhmleps, lista nu da, șevric de. Ამათთან, სულხან მოლაშვილის მწამებლებთან, მითხარით რა, თქვენ ჟურნალისტები ხართ და როგორც კრისტიან ამანპულს, როგორც არ ვიცი ლერი კინგს, როგორც სხვებს და სხვებს, თქვენ პირადად, მიუხედავად იმისა, რომ ობიექტურები უნდა იყოთ, თქვენს უნდა ქონდეთ თქვენი ძალიან გარკვეული. Ძალიან გარკვეული პოზიცია. Ჩვენ ამ პოზიციის დაფიქსირებას არ ვერიდებით ხოლმე, ქალბატონო კეთე, ანუ ჩვენი ფორმატი ზუსტად ამას ითვალისწინებს, როცა პირდაპირ ამბობთ. Ამიტომ გერთვებით მე, თორე მე რო ეს არ ვიცოდე, არ ჩაგერთვებოდით, იმიტომ რომ მე სხვა ტელევიზიებს არ ვაძლევ ინტერვიუს. Არ ვაძლევ და არ მაინტერესებს მაგათთან სადღაც დაჯდომა და დღეს როდესაც აი ესე წამოყელყელავდნენ აქედან ბიძინა ივანიშვილს იმას უთვლიან აქედან იმას უთვლიან აქედან მე პირადად მოვითხოვ როგორც ერთი
ადამიანი, მოქალაქე, მე მაგალითად კელი დეგნანს არ გავაჩერებდი ჩემ ქვეყანაში. Ai გავაკეთებდი ყველა მივწერდი ამერიკის პრეზიდენტს. Აი ახლა მომისმინეთ, მივწერდი ამერიკის პრეზიდენტს, რომ ეს ადამიანი აღლივებს შუღს ჩვენ შორის, რას გვარიგებს, რას მარიგებს მე ჭკუას. Nu მარიგებს ჭკუას, nu რავინ საერთოდ. Ისინი აი მათ აქვს თავის მოვალეობა, შეასრულონ ეს მოვალეობა და ნურც ერთი ელჩი, ნურც ერთი საელჩო, ნურას დროს, ნუ გვასწავლის ჭკუას. Madloba, Calvoton, Keti, interviu, papa se ptima, sunt cu un colot, sunt monaci, leop, sunt cu un gadat semaši, emfidobevit, Keti Dolidze, Košvenistu, Mari.